Ora Gwistos, Aversis Opishim, Tradi Baratis Rigit, Metert Metegata Mashabis Gamar Jobulta, Dajil Doba Gaimarta. Prisabi Gamar Jobulabs Company, Stamputs Nebelma, Atak Urtanizam Gadasam. Aversis Sabte Coxelim, Raul Teviatar, Sam Gatamashibas, Gwindarum, Musaklo Bistris, Gargurz, Latikus, Sasharlo Momentevi, Aptiak Stumru Mastandaka Shirebuli, Mitumetis from Aptiak Sharktevam, Holod Medicamentevishizin, Arisalian Bibi. Მოულისა და პირადი ჰიგიენის საშუალებები და გვიხარია რომ ლატარი საშუალებები შეგვიძლია ბევრ ადამიანს გარკვეული სიხარული მივანიჭოთ. როგი და კანდა როგი უნები 10000 ლარის გამარჯვებული ხარ. უჭკუაზე არ ვიყავი. თან ტელეფონი არ მქონდა ჩართული და მადლობა ჩხოროწყოს ავერსის მითუმეტეს ავერსის აფთიაქს მთელ საქართველოს მადლობას ვხდი ავერსი ფარმას პირველ რიგში ჩხოროწყოს ფარმაცევტეს ვხდი მადლობას იმისთვის რომ ესეთი ერთგული მომხმარებელი ვარ მე თვითონაზე თვითონაც კარგად კარგანწყობით ვხდებიან აფთიაქში ძალიან დიდი მოულოდნელი სიურპრიზი იყო ენის წარმოუდგენელი და სიტყვით გადმოუცემელი ემოცია იყო ნამდვილად მოვიგე 50000 ლარი უღრმესი მადლობა ავერს. ყველას გისურვებთ მოგებას. ავერს მთელ საქართველოში 239 ფილიალი აქვს და ყოველდღიურად სააფთიაქო ქსელს 2 მილიონამდე მომხმარებელი სტუმრობს. მტრედი ბარათის გათამაშება 2009 წლიდან დაიწყო და სულ 11 გათამაშება ჩატარდა. ამ დროის განმავლობაში 39104 მომენტალური პრიზი და 98 ძირითადი პრიზი გათამაშდა, რომლის თანხამაც 1 მილიონ 461525 ლარი შეადგინა.